ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდები და ჩემი სტუმარია გია იაკობაშვილი, პრესა ტივის და GTV-ს დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი. გამარჯობა გია. ამ დროისთვის მე 9 არხი, როცა ჩვენ საუბრობთ, უკვე გათიშულია, ჩვენ არ გვეძლევა საშუალება, რომ გადმოვაგოროთ ელემენტარული მასალებიც კი. პირველ რიგში, რა შეფასებას მისცემ ამ ფაქტს? მე მინაცვლა შორიდან მოვარო, შორიდან დავიწყო 2007 წელში გადავინაცვლეთ, მაშინ როდესაც საპროტესტო აქციაზე ხალხი ჩამოდიოდა რაიონებიდან. მე კარგად მახსოვს, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ამ შემთხვევაში პოლიციელები იყვნენ უმეტესწილად, ლურსმნები დაყარეს რიკოთის უღელტეხილზე, რომ საბურავები დაშვებულიყო, ხალხს ვერ ჩამოეღწია. ამან მე გამახსენა 99 წელი, როცა კომუნისტური ხელისუფლება იყო აგონიაში, ითვლიდა ბოლო წლებს, შეიძლება ბოლო თვეებსაც. და მე ძალიან მენიშნავდა, ნიშანდობლივია, რომ მე მგონი უკვე ეს ხელისუფლებას აგონიაშია, აღარ ეციან რა გააკეთონ. მათი კრეატივი ნოლს უდრის უკვე დღესდღეობით. დარწმუნებული ვარ, სულ ყველა არის გაქცევაზე და ბოლო ფიქრები, ბოლო შანსები უნდათ რომ გამოიყენონ. მე ვფიქრობ, ჩვენ ამასაც გადავიტანთ. მე ვფიქრობ, ყველაფერი კარგად იქნება. შეიძლება ეს უკეთესიც იყოს ერთი მხრივ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მაუწყებლობა აღდგება და ეს ლაქა, რაც ამათ უბრალოდ თავის მუნდირზე გაიჩინეს, ეს სამუდამოდ დარჩება. მე ერთი დაზუსტება მინდა აქვე გავაკეთო, ახლა მაცნობას, რომ დავით ზირფიმიანმა თავად გათიშა სიგნალი, რადგან ასწორებს ის სიგნალს, ჯერჯერობით ანძის მართველს არ გაუთიშია ჩვენი სიგნალი და იმედი მაქვს, რომ იმედის ვიტოვებ, რომ ეს პრობლემა გამოსწორდება. დღეს გია ყველა საუბრობს სოლიდარულობაზე, როცა ეს კითხვა ისმის, რა არის გამოსავალი კონკრეტულად, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ მედიას მიეცეს თავისუფლად სუნთქვის საშუალება. ზუსტად ამ ორი კვირის წინ დააფუძნეთ ესეთი ორგანიზაცია, სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის, რომელშიც გაწევრიანებული არის 30 ორგანიზაცია. ზუსტად 2 საათში ჩვენ გვაქვს მორიგი შეკრება, გადავწყვიტოთ რა გავაკეთოთ, როგორ ვიმოქმედოთ ამ კონკრეტულ სიტუაციასთან მიმართებაში. თორე ხა იდეაში ამ ორგანიზაციის შექმნის მიზანი სწორედ ის იყო, რაც არის ნატოში პრინციპი, ერთზე თავდასხმა უდრის ყველაზე თავდასხმას. მეცხრე არხი არის გაერთიანებული ამ ორგანიზაციაში და საერთო სოლიდარობა არა მარტო მედიაში, არამედ ზოგადად საზოგადოებაში ამის დეფიციტი სამწუხაროდ არსებობს. ეს არის ძალიან ძალიან დიდი ხანია. მე უფრო მეტსაც ვიტყვი, ალბათ არც ყოფილა არასოდეს ეს ჩვენ ქვეყანაში და ვფიქრობ და ვხედავ და ვწუნდები, რომ ნელ-ნელა თითოეული ადამიანი ამას გრძნობს, რომ სოლიდარობა არის აუცილებელი. იგივე რაფორმით. რაფორმთან ამას გეტყვით რაფორმითაც. ჩვენში მიღებულია რატომღაც, რომ ჟურნალისტი უნდა იყოს მიოკერძოებელი, არ უნდა იყოს მხარე, მე ამისი პირდაპირ კეთვით არ მჯერა, მით უმეტეს შექმნილ სიტუაციაში და ფორმა სოლიდარობის, ეს არ უნდა იყოს უბრალოდ განცხადება, შეიძლება იყოს მკვეთრი განცხადება, ეს არ უნდა იყოს უბრალოდ აქცია, ეს უნდა იყოს ხმაურიანი აქცია და ჩვენ ისე უნდა მოვიქცეთ ერთმანეთისთვის, რომ უკან დასახევი გზები მოვიჭრათ და ხიდები დავწვათ. ვერასოდეს ვერავინ რომ ვერ თქვას, რომ ეს დღეს იქით არის და ხვალ აქეთ იქნება. აი სოლიდარობის ასეთი ფორმა, ეხლა დანარჩენი სასტვენებით იქნება თუ მივარდნებით იქნება, მე არ ვიცი. მე აი ამ ინფორმაციით ისე ვარ შეშფოთებული, რომ ვარ ერთ-ერთი მონაწილე იმ აქციისა და იმ კამპანიისა, რომელსაც თავის დროზე მოყვა, შედეგად სიკვდილით დასჯის გაუქმება და დღეს ცოტა არ იყოს ამას, ნანო ისე ვარ აღშფოთებული, ისე ვარ გამწარებული, ისე ვარ გადარეული, მე არ ვიცი ამას რა სიტყვები მოუნახო უბრალოდ, იმიტომ რომ ოქტომბერში უკვე ყველა ერთბაშად მიხვდა, რომ ქვეყანა გვეცლებოდა ხელიდან და დღესდღეობით თუ მართლა რაღაც არ გავაკეთეთ, მთელი საზოგადოება ერთად თუ არ დადგა, ქვეყანა დაიღუპება. არ არის აუცილებელი, რომ შენ ტელევიზია მუშაობდეს და სხვისი გათიშონ, არ არის აუცილებელი, რომ შენი შვილი ცოცხალი იყოს და სხვისი შვილი მოკლან, არ არის აუცილებელი, რომ შენი ბიზნესი ასე თუ ისე ჭრიჭინით და ჭრიალით მუშაობდეს და სხვას ბიზნესი წაართვან, მივლენ ერთთან, მერე მოვლენ შენთან, მივლენ მეორესთან, მერე მოვლენ შენთან. შენამდე აუცილებლად მოახცევენ, იმიტომ რომ ამას სხვა რესურსი ქვეყნის მართვის და ხელისუფლების შენარჩუნების არ გააჩნიათ. კი, ასე ხო ისევ მეცხრე არხის თემას რომ დაუბრუნდეთ, სხვადასხვა კომპანიებთან ქონდა გაფორმებული მსგავსი კონტრაქტები დავით ზილფიმიანს, თუმცა პრობლემები შეექმნა მას შემდეგ, რაც მეც კონტრაქტი გაფორმდა მეცხრე არხთან. რას ნიშნავს ეს? შეიძლება თუ არა ითქვას, რომ მოქმედებს შერჩევითი პრინციპი? ეს შერჩევითი პრინციპი ყველა სფეროში მოქმედებს. მე წეღან აღნიშნე, რომ ერთი მხრივ კარგია მეთქე, ესე იგი მეცხრე არხის ეშინიათ, ესე იგი მეცხრე არხის ძალა დაინახეს და ამით ცდილობენ, რომ ეს ძალა გაანეიტრალონ. არა, მე თქვენი პროფესიონალების იმედი მაქვს, სოლიდარობას მხარდაჭერას არ გითხოვთ ყველა ჟურნალისტის მხრიდან. არ ვიცი, მეტი რა გითხრათ უბრალოდ რა, ფიზიკური ქმედებებიც რო იყოს საჭირო, რაც
ჩვენი პროფესიული ველიდან გადის, ჩვენ ამაზე უნდა წავიდეთ. რას გულისხმობ თორემ? რას გულისხმობ? თუნდაც ქვების დაშენა იყოს. არის ჟამი ყათა შეგროვებისა და არის ჟამი ყათა გამოდის. დიდი მადლობა გია იაკობაშვილი პრესაჯი TV-ს დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამაზე გავდივარ და კვლავ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Упрули икна და შეესთავაზა კომისიას რომ დეტალურად მომხდარიყო ამ საკითხის შესწავლა. ასევე კომისიამ არ შეისწავლა თუ რამდენად არსებითი იყო კანონდარღვევა, რაც არის კანონით დაკისრებული ვალდებულება კომისიისათვის, არსებობდა თუ არა დაზარალებული მხარე ამ დარღვევის შესაბამისად და მე ვფიქრობ მიიღო ამ მომენტისათვის საკმაოდ არასამართლიანი გადაწყვეტილება. ჩვენ სამართლებრივ საკითხებზე მოგაწოდებთ ჩვენ დამატებით ინფორმაციას, როგორც მოგახსენებთ, თუმცა ერთი რამ ცხადია, რომ კომისია სამწუხაროდ ბოლო პერიოდში იქნა, იქცა არა მედია პლურალიზმის ხელშემშლელ, არამედ აშკარად ხელშემწყობ, არამედ ხელშემშლელ ფაქტორად, ვინაიდან მას აქვს მიღებული ძალიან ბევრი გადაწყვეტილება სანქციების თაობაზე იმ საკაბელო ოპერატორების მიმართ, რომელთაც მიიღეს გადაწყვეტილება ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი ტელეკომპანიების სიგნალის გავრცელების შესახებ. მე მაგალითად მინდა მოგიყვანოთ Global TV-ს მიმართ მიღებული სამართლებრივი აქტი, რომელიც ითვალისწინებს Global TV-ს სანქციებას ბოლო ორი თვის ამ პერიოდში სამჯერ, საკმაოდ უმნიშვნელო დარღვევების გამო. არსებობს ძალიან ბევრი შემთხვევა კომისიის საქმიანობაში, როდესაც სწორედ ანალოგიური დარღვევების არსებობისას კომისიას აბსოლუტურად განსხვავებული გადაწყვეტილება მიუღია და საკმაოდ ლიბერალური მიდგომა გამოიჩინა. და ეს დარღვევები დაფიქსირდა და ეს გადაწყვეტილება კომისია მიიღო მხოლოდ მას შემდეგ, რაც Global TV-მ გადაწყვიტა, რომ თავისი სამაუწყებლო პაკეტში ჩაერთო მაესტრო და მეცხრე. აი ამ მაგალითების მოყვანის შემდეგ შესაძლებელია თუ არა ვისაუბროთ, რომ ეს არის მითითება? იცით, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ერთმნიშვნელოვნად, რომ კომისია იღებს იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც არ უწყობს ხელს ქვეყანაში მედია პლურალიზმის გავრცელებას, განვითარებას და რომელიც ერთმნიშვნელოვნად აფერხებს ამ პროცესს. ჩვენ გვაქვს ასევე გადაწყვეტილებები მიღებული მაგთისათან დაკავშირებით, რომელიც ერთმნიშვნელოვნად ადასტურებს, რომ ეს გადაწყვეტილებები სანქციების თაობაზე კომისია მიიღო მყისიერად მას შემდეგ, რაც მაგთისათმა გადაწყვიტა გაეტარებინა ტელეკომპანია მაესტროს სიგნალი. სხვადასხვა უმნიშვნელო თუ არ არსებითი დარღვევების გამო. სამწუხაროდ ამას აქვს ძალიან მზარდი ტენდენცია ბოლო პერიოდში და რაც მე ვფიქრობ მნიშვნელოვან პრობლემებს ქმნის ზოგადად სატელევიზიო მედია სივრცეში და განსაკუთრებით აქტუალურია ეს საკითხი იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობ წინა საარჩევნო გარემოზე. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩემი წინა გამომსვლელი ქალბატონ შორენა შავერდაშვილი საუბრობდა კომისიის ფუნქციაზე. ზოგადად კომისიას დაკისრებული აქვს ფუნქცია, რომ წარმოადგინოს საქართველოს პარლამენტს, წარუდგინოს თავისი წინადადებები მაუწყებლობის სფეროში სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრასთან დაკავშირებით. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი უნდა იყოს მედია პლურალიზმის ხელშეწყობა, ჩვენ მარტივად მივხვდებით, რომ კომისია საკმაოდ პასიურია ამ მიმართულებით. ბოლო პერიოდში გადაწყვეტილებების სტატისტიკა ცხადყოფს, რომ კომისია ფოკუსირებულია არა ხელშემწყობ გადაწყვეტილებებზე, არა ლიცენზიების გაცემაზე, არამედ სწორედ იმ საკაბელო ოპერატორების სანქციებზე. გადის ის თავისი სამოქმედო არეალიდან და ხომ არ იძენს ის უკვე სადამსჯელო ფუნქციას? აშკარად მე სწორედ ამაზე ვსაუბრობ, რომ კომისია ბოლო პერიოდში ფოკუსირებულია მხოლოდ სადამსჯელო ღონისძიებებზე, სწორედ სანქციებებზე და მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სანქციებებზე იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც კომისიას აქვს სამართლებრივი შესაძლებლობა, რომ სანქციის დაწესებისაგან თავი შეიკავოს. ჩვენ მქონდა რამოდენიმე დღის წინ შეხვედრა კომისიის წარმომადგენლებთან ღიაკარის ფარგლებში, ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა, რა ჩვენ გვაძლევს საშუალებას დაუსვათ ჩვენთვის საინტერესო კითხვები და მივიღოთ პასუხები, თუმცა ჩვენს მიერ დასმულ კითხვაზე, რომ რა არის ბოლო წინადადება, რა გადაწყვეტილება მიიღო კომისია მედია პლურალიზმის ხელშეწყობის თვალსაზრისით, ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვერანაირი არსებითი პასუხი ვერ მივიღეთ. ერთადერთი პასუხი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს იყო კომისიის აქტიური მონაწილეობა იმ საკანონმდებლო ინიციატივების განხილვაში, რომელიც უკვე წარდგენილია საქართველოს პარლამენტში. კომისიას თავის ინიციატივით სამწუხაროდ არ რაც შეეხება დასკვნას, რომელიც უკვე თქვენმა ორგანიზაციამ გააკეთა, ამის შესახებ ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. კი ბატონო, ჩვენმა ორგანიზაციამ ჩაატარა 8-თვიანი მონიტორინგი კომუნიკაციების კომისიის საქმიანობის და გამოაქვეყნა დასკვნა, სადაც იყო ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტი. თავი იყო კომისიის გადაწყვეტილება ლიცენზიის შეჩერების თაობაზე. 2008 წლის მაისში კომისიამ მიიღო აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და უკანონო გადაწყვეტილება სამაუწყებლო ლიცენზიების შეწყვეტის თაობაზე. ეს იყო გადაწყვეტილება, რომელიც კომისიამ დააფუძნა
ერთადერთ გარემოებას. Კომისიამ გამოკითხვაზე თუ არ წერდა. დიახ, მართალი ბრძანდებით, კომისიამ განაცხადა, რომ სამაუწყებლო პრიორიტეტები არ არსებობდა, ეს პრიორიტეტები უნდა დამტკიცებულიყო საზოგადოებრივი აზრის შესწავლის საფუძველზე და სწორედ ამიტომ კომისიამ გადაწყვიტა ლიცენზირების შეჩერება. Თუმცა აქ არის ორი ძალიან საინტერესო ფაქტი. Პირველი, სამაუწყებლო პრიორიტეტების დადგენა თავად კომისიის ვალდებულებაა და თავად კომისიის გადაწყვეტილებები ადასტურებს, რომ 2004 წლიდან 2011 წლამდე კომისიამ ეს ვალდებულება ვერ შეასრულა. Გარდა ამისა, სამაუწყებლო პრიორიტეტები არანაირ კავშირში არ არის საკაბელითან, სატელიტით მაუწყებლობასთან, ანუ იმგვარი ლიცენზიის გაცემასთან, რომლის საფუძველზეც მაგალითად თქვენი ტელეკომპანია მაუწყებლობს. Самоуцреблов приоритеты би გამოიყენენ მხოლოდ ციხშირული სპექტრის მაუწყებლობისათვის, თუმცა კომისიამ აბსოლუტურად უკანონოდ ეს გადაწყვეტილება გააავრცელა ყველა მაუწყებლობის ყველა სახეობაზე, რითაც ფაქტიურად ხელი შეეშალა ქვეყანაში ახალი ტელეკომპანიების შექმნას, ვერ განვითარდა ვერც ერთი ტელეკომპანია, რითაც ბუნებრივია ხელი შეეშალა ერთმნიშვნელოვნად მედია პლატფორმას. Არის ასევე საკმაოდ საინტერესო მონაცემები კომისიის თავმჯდომარის ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით, კვლევაში დადასტურებულია და ეს ფაქტები დასტურდება არა მხოლოდ სარწმუნო ინფორმაციის საფუძველზე, არამედ კონკრეტული სამართლებრივი აქტებით, მათ შორის ამონაწერით სამეწარმეო რეესტრიდან და კონკრეტული ხელშეკრულებებით. Კერძოდ, ჩვენი დასკვნით დადასტურდა, რომ კომისიის თავმჯდომარის მფლობელობაში არსებული კომპანია, რომელსაც მაგისტილი მედია ჰქვია, განათავსებს რეკლამებს სატელევიზიო მაუწყებლებში და მეორე მხრივ კომისიის თავმჯდომარე პასუხისმგებელია რეკლამების განთავსების ლიმიტების დაცვაზე, რაც ერთმნიშვნელოვნად განაპირობებს მის კომერციულ ინტერესებს კონკრეტული ტელეკომპანიების მიმართ და რაც არის აკრძალული საქართველოს კანონით მაუწყებლობის შესახებ. Საუბარია ინტერესთა კონფლიქტზე. რაც მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის თანახმად წარმოადგენს კომისიის თავმჯდომარის პასუხისმგებლობის დაყენების საფუძველს. Კიდევ ერთი კითხვა მაქვს ძალიან მოკლედ. Stereo Plus-ის მომსახურება განკუთვნილია პირდაპირი ჩართვებისთვის, სიგნალისთვის, რომ მოგვაწოდოს ტელევიზიას, მაგრამ თუ ამ სიგნალს, მე ეს კითხვა რამოდენიმე რესპონდენტს დავსვი, თუ ამ სიგნალს მოსახლეობა ჩვეულებრივი ანტენით იჭერს, რა პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში კომპანიების? Კომპანიის პასუხისმგებლობის საკითხი კონკრეტული საფუძვლის გამო უკვე დააყენა კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ, თუმცა ეს არ იყო ერთადერთი საფუძველი. საფუძველი იყო ასევე ავტორიზაციის არარსებობა, რომელიც Stereo Plus-ის წარმომადგენლებმა დაუყოვნებლივ წარუდგინეს კომისიას და დაუდასტურეს, რომ მას ჰქონდა ავტორიზაცია მაუწყებლობასთან დაკავშირებით, უბრალოდ მაუწყებლობის ტრანზიტთან დაკავშირებით და ასევე ერთ-ერთი ძირითადი საფუძველი, მე ვიტყოდი გარდა იმისა, რაც თქვენ ახლა ახსენეთ, იყო, რომ Stereo Plus-ი გაცდა თავის სიხშირულ პარამეტრებს და ტრანზიტს ახორციელებდა იმ პარამეტრების მიხედვით. იქ იყო შეთავაზება, რომ ამ სიხშირეებს დაარეგულირებდნენ, მაგრამ კომისიამ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო მაინც. ანალოგიური გადაწყვეტილებები, ანალოგიური ფაქტები ყოფილა სხვა სატრანზიტო ოპერატორების მიმართაც, როდესაც დასაჯარიმებელი სუბიექტი, ასე ვთქვათ, თავაზობდა დამატებითი გარემოებების შესწავლას, ადასტურებდა, რომ კონკრეტული ხარვეზე აღმოფრული იყო, მაგრამ სხვა შემთხვევებში ყოფილა პატიების გადაწყვეტილება კომისიის მხრიდან და მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარდნენ. Ანუ ხარვეზის აღმოფრვის ფაქტი კომისიამ რიგში ბევრ შემთხვევაში მიიღო საფუძვლად იმისა, რომ ადმინისტრაციული წარმოება შეჩერებულიყო, რაც სამწუხაროდ არ მოხდა. არა მარტო პარტიების დროც კი არ მიეცათ ფაქტიურად, რამდენიმე საათი იქნა მიცემული. გარდა ამის, ეს იყო გადაწყვეტილება, ეს იყო სხდომა, რომელიც ძალიან მყისიერად ჩაინიშნა, დაუყოვნებლივ ჩატარდა სხდომა. აქაც დარღვევა იყო. არა, აქ სამართლებრივ დარღვევაზე არ აგვაქვს, თუმცა არსებობს განსხვავებული პრაქტიკა და მე ვფიქრობ, ისეთ რამდენთვის 3 დღით ადრე უნდა იყოს დაგზავნილი, რომ ასეთი სხდომა ტარდება. ამ შემთხვევაში შეტყობინებასთან დაკავშირებით წინასწარი მონაცემებით რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, კომისიამ დაიცვა სამართლებრივი ფაქტები, სამართლებრივი პროცედურები, თუმცა ერთი რამ ცხადია, რომ მაღალი საჯარო ინტერესის გათვალისწინებით მაუწყებლობის ტრანზიტთან დაკავშირებით მე ვფიქრობ კომისიას უნდა მიიღო აბსოლუტურად სხვა გადაწყვეტილება, უნდა უზრუნველეყო, რომ საქმის განხილვაში ჩართული ყოფილიყო ბევრად მეტი სუბიექტი, ვიდრე ეს მოხდა. სამწუხაროდ კომისიის ვებგვერდზე არც იყო მითითება იმის თაობა, რომ განიხილებოდა კონკრეტული საკაბელო ოპერატორის, უბრალოდ სატრანზიტო ოპერატორის სანქცირების საკითხი. რამაც ბუნებრივია არ მისცა შესაძლებლობა ძალიან ბევრ დაინტერესებულ სუბიექტს დასწრებოდა კომისიის ხდომას. ძალიან დიდი მადლობა ლევან დოლიძე, ლევან მიქელაძის სახელობის ფონდის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. რეკლამაზე გავდივარ და კვლავ ვბრუნდებით ეთერში.